გამშვიდობის, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. ამერიკის სახელმწიფო მდივანი საქართველოს უმაღლესი თანამდებობის პირებს ხვდება. მაიკ პომპეოს ვიზიტის დეტალები ქრონიკაში. Როგორია პიდვითარება ქვეყანაში, COVID სტატისტიკა სულ რამდენიმე წუთია განახლდა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი დილიდან თბილისში შეხვედრებს მართავს. წუთი წუთზე დასრულდება აუდიენცია მთავრობის ადმინისტრაციაში, სადაც მაიკ პომპეოს პრემიერ-მინისტრი მასპინძლობს. დასრულდება თუ არა შეხვედრა, ჩვენი კორესპონდენტი ნატა მახულაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. Аудиенციამდე საქართველოს პრემიერ-მინისტრი შტატების სახელმწიფო მდივნი საქართველოში ვიზიტს სოციალურ ქსელ ტვიტერში გამოეხმაურა გიორგი გახარიას განცხადებით ეს ორმხრივი ურთიერთობების სიმტკიცის კიდევ ერთხელ გამოვლენაა. Თავრობის ადმინისტრაციაში მისვლამდე მაიკ პომპეოს პრეზიდენტმა უმასპინძლა აუდიენციის შემდეგ საქართველოს ამერიკის საელჩომ გამოაქვეყნა მცირე ტექსტი, რომელშიც აღნიშნულია, რომ სახელმწიფო მდივან პომპეოსთვის სასიამოვნო იყო პრეზიდენტ ზურაბიშვილთან შეხვედრა ორბელიანის ისტორიულ სასახლეში, სადაც ადრე ამერიკის საელჩო იყო განთავსებული. შეხვედრაზე სახელმწიფო მდივანმა შეერთებული შტატების სახელი საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი ერთგულება დაადასტურა და გლობალური ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში შეტანილი მნიშვნელოვანი წვლილისათვის ქვეყნის მიმართ პატივ ცემა გამოხატა. ეს არის საელჩოს მიერ გამოქვეყნებული მცირე ინფორმაცია სახელმწიფო მდივნის და პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის შეხვედრის თაობაზე. სახელმწიფო მდივან პომპეოსთვის სასიამოვნო იყო პრეზიდენტ ზურაბიშვილთან შეხვედრა ორბელიანის ისტორიულ სასახლეში, სადაც ადრე ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო იყო განთავსებული. შეხვედრაზე სახელმწიფო მდივანმა შეერთებული შტატების სახელით საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი ერთგულება დაადასტურა და გლობალური ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში შეტანილი მნიშვნელოვანი წვლილისთვის ქვეყნის მიმართ პატივისცემა გამოხატა. Помпео საქართველოში ვიზიტ შეაფასებს მას შემდეგ, რაც ვაშინგტონში დაბრუნდება და პრესკონფერენციას გამართავს. მანამდე გავრცელდა მისი პირველი განცხადება ტვიტერის გვერდზე, რომლის მიხედვითაც აქტოვანებულია თბილისში ყოფნით და აღნიშნავს, რომ შეერთებული შტატები მზად არის საქართველოს ევროატლანტიკური კავშირების გაღრმავებასა და დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებაში დაეხმაროს. აღფრთოვანებული ვარ თბილისში ყოფნით, შეერთებულ შტატებსა და საქართველოს მტკიცე ურთიერთობა აკავშირებს, რომელიც თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისადმი ჩვენს ერთგულებას ემყარება. ჩვენ მზად ვართ დავეხმაროთ საქართველოს ევროატლანტიკური კავშირების გაღრმავებასა და დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებაში. მაიკ პომპეო საქართველოში ვიზიტთან დაკავშირებით სპეციალურ განცხადებას ავრცელებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო. დიპლომატიური წყობის განმარტებით სახელმწიფო მდივანი ჩვენს ქვეყანაში იმყოფება იმისათვის, რათა კიდევ ერთხელ გაუსვას ხაზი შეერთებული შტატების მტკიცე მხარდაჭერას საქართველოს მიმართ. სიხარულით მივესალმებით სახელმწიფო მდივან პომპეოს ულამაზეს ქალაქ თბილისში. სახელმწიფო მდივანი აქ იმყოფება იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გაუსვას ხაზი შეერთებული შტატების მტკიცე მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ, ასევე ჩვენი საერთო ღირებულებების, თავისუფლებისა და დემოკრატიისადმი ერთგულებას. სახელმწიფო მდივანი პომპეო განიხილავს საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებისთვის საჭირო ძალისხმევას და ყურადღებას გაამახვილებს თავისუფალ და სამართლიანი არჩევნების მნიშვნელობაზე. შტატები მზად არის დაეხმაროს საქართველოს ევროატლანტიკური კავშირების გაღრმავებაში და მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. ამ შესახებ ნათქვამია შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაში. მასთან ერთვის ინფორმაცია ამერიკას საქართველოს ურთიერთობების შესახებ, რომელშიც საუბარია საქართველოში მაიკ პომპეოს ვიზიტსა და დაგეგმილი შეხვედრების შესახებ. ამასთან სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციის თანახმად, დამოუკიდებლობის მოპოვებიდან საქართველომ შთამბეჭდავ პროგრესს მიაღწია
კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლაში, თანამედროვე სახელმწიფო ინსტიტუტების განვითარებასა და გლობალური უსაფრთხოების გაძლიერებაში. Ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალური წარმომადგენლის მოადგილეც ეხმაურება პომპეოს ვიზიტს. კეილ ბრაუნმა ტვიტერში დაწერა, რომ სახელმწიფო მდივანი მხარდაჭერას გამოუცხადებს საქართველოს სუვერენიტეტს და დემოკრატიული პროცესების გამყარებას. სახელმწიფო მდივანი მაიკ პომპეო თბილისშია. საქართველოში ის განიხილავს ორ ქვეყანას შორის მჭიდრო კავშირებს, მხარდაჭერას გამოუცხადებს საქართველოს სუვერენიტეტს და დემოკრატიული პროცესების გამყარებას. ხაზს გაუსვამს თავისუფალ და სამართლიანი არჩევნების მნიშვნელობას. Mike Pompeo's visit is მნიშვნელობაზე ისაუბრეს ქართული ცნობის წარმომა გადაცემაში არენა, მათ შეფასებით, როდესაც სახელმწიფო მდივნის ბოლო ტურნე, რომელიც მხოლოდ 7 ქვეყანას მოიცავს და მათგან ერთ-ერთი საქართველო არის სიგნალი, არამხოლოდ რეგიონისთვის, არამედ მთლიანად მსოფლიოსთვის, რომ საქართველო ამერიკისთვის ერთ-ერთი გამორჩეული და სანდო პარტნიორია. რთული პერიოდი პერიოდს დაემთხვა განსაკუთრებით რეგიონში მიმდინარე მოვლენები სწორად აღნიშნა ნიკამ აქ გაბოლო დროს განვითარებული მოვლენები ეგრეთ წოდებული სამშვიდობო ძალები რომელიც მთიან ყარაბაღში განთავსდა პირველ რიგში საფრთხეს უქმნის მთლიანად რეგიონის უსაფრთხოებისაკენ ამიტომ ის დიდი მიღწევა რომელიც ჩვენ ქვეყნებს შორის არსებობს ამერიკას და საქართველოს შორის უპრეცედენტოდ მაღალ დონეზე არსებული თავდაცვისა და უსაფრთხოების კუთხით არსებული ჩვენი თანამშრომლობა საჭიროებს რომ კიდევ ერთხელ საქვეყნოდ დადასტურდეს ის ძალიან დიდი გვერდში რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან საქართველოს აქვს და რა თქმა უნდა ეს ვიზიტი ნამდვილად წარმოადგენს ამის კიდევ ერთ ნათელ მაგალითს. ეს არის სიგნალი არამხოლოდ რეგიონში, არამედ მთლიანად მთელ მსოფლიოში, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ამ 7 ქვეყანაში, სადაც სახელმწიფო მდივანი ჩადის, ამ 7 ქვეყნიდან ერთ-ერთი გამორჩეული და სანდო პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატების არის საქართველო. მე რა თქმა უნდა ველი რომ ამ ვიზიტის შემდეგ ჩვენ გვექნება გარკვეული წინსვლა და ძვრები საქართველოს თავდაცვის უნარიანობის ამაღლების საკითხში. ასევე მე ველი რომ შავი ზღვის უსაფრთხოების მიმართულებით იქნება წინსვლა და ძვრები და რა თქმა უნდა ეს ორივე ერთად კომბინაცია ამ ფაქტორების შემდეგ აისახება საქართველოს ნატოში ინტეგრაციის გზაზე. დავით ბაქრაძემ გადაცემა არენაში იმ შედეგებზე ისაუბრა, რომელიც საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის თანამშრომლობამ ბოლო 4 წლის განმავლობაში მოიტანა. შტატებში საქართველოს ელჩის განცხადებით 2016 წელთან შედარებით 97 მილიონიდან 122 მილიონამდე გაგვეზარდა ამერიკისგან ყოველწლიური დახმარება. მისივე თქმით, თბილისისა და ვაშინგტონის ურთიერთობის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი დემოკრატიული განვითარებაა, რაშიც საქართველოს სწორედ ამერიკის დახმარება უწყობს ხელს. ბაქრაძე მიიჩნევს, რომ სახელმწიფო მდივნის ვიზიტი თანამშრომლობის სამომავლო განვითარებას ჩაუყრის საფუძველს. და პარლამენტის ხელი მოეწერა თავდაცვისა და უსაფრთხოების მემორანდუმს. გაფორმდა საქართველოს თავდაცვითი ხელშეწყობის პროგრამა, რომელიც აძლიერებს ჩვენს თავდაცვის უნარიანობას და ნატოში ინტეგრაციის პროცესს. ჩვენ 2017 წელს პირველად გაჩნდა აპროპრიაციის დოკუმენტში საქართველოს შესახებ ჩანაწერი, რომელიც კრძალავდა ოკუპაციის ამღიარებელი ქვეყნების დაფინანსებას ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. ჩვენ 2016 წელთან შედარებით 97 მილიონიდან 122 მილიონამდე გაგვეზარდა ყოველწლიური დახმარება, მათ შორის თავდაცვის საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენ გაგვეზარდა ინვესტიციები მხოლოდ წელს, როდესაც მიუხედავად ამ კოვიდის პირობებში ძალიან შეზღუდული იყო ინვესტიციები, ჩვენ 30 მილიონიანი ინვესტიცია მივიღეთ ფოთისპორტის განვითარებისთვის. დემოკრატია ძალიან ხშირად აღინიშნება, ეს ჩვენი ურთიერთთანამშრომლობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა და ჩვენ რომ გადავხედავთ ბოლო 4 წელს, ვნახავთ რა ხელა პროგრესი განიცადა ქვეყანა. მაიკ პომპეომ საქართველოს მთავრობის ადმინისტრაცია უკვე დატოვა, აუდიენცია დასრულებული არის პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიასთან. თქვენ ახლა კადრში ხედავთ, როგორ ტოვებს ის მთავრობის ადმინისტრაციას. სახელმწიფო მდივანთან შეხვედრას დაესწრო მინისტრთა კაბინეტის წევრები, რომლებიც სავარაუდოდ მოგვიანებით გააკეთებენ კომენტარს იმაზე, თუ რა თემები განიხილეს მხარეებმა. ეს არის კადრები, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ მივიღეთ. ამის შემდეგ ვიზიტი გაგრძელდება.
პრემიერ-მინისტრთან აუდიენციის შესახებ კომენტარებს ჩვენ რამდენიმე წუთში მოვისმენთ. იქამდე პრეზიდენტის ადმინისტრაციაშიც გაიმართა შეხვედრა. ეს არის სახელმწიფო მდივნის ერთდღიანი ვიზიტის დეტალები ამ დროისათვის. დღეს ასევე მაიკ პომპეო შეხვდება კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს. Მამთავრობის ადმინისტრაცია სულ რამდენიმე წუთის წინ უკვე დატოვა. იწერებოდა, ხო? Mike Pompeo, მეუღლესთან, Susan Pompeo-სთან ერთად თბილისის 17 ნოემბერს გუშინ საღამოს ეწვია. Მისი ჩამოსვლის შემდეგ შტატების საელჩომ საქართველოში განაცხადა, რომ სახელმწიფო მდივანი აქ იმყოფება იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გაუსვას ხაზზე შეერთებული შტატების მტკიცე მხარდაჭერას საქართველოს მიმართ. Ჩვენ შემაჯამებელ განცხადებას უკვე მოვისმენთ მას შემდეგ პომპეოს მხრიდან, რაც ის შტატებში დაბრუნდება და პრესკონფერენციას გამართავს. პომპეო საქართველოში ვიზიტს ვაშინგტონში უსაფრთხოების და პოლიტიკის მკვლევარების საბენ ამერიკის ატლანტიკური საბჭოს და ჯეიმს თაუნის ფონდის ექსპერტები თანხმდებიან, რომ სახელმწიფო დონის ვიზიტი უმნიშვნელოვანესი დემონსტრირება არის საქართველოსთვის ამერიკის ურყევი მხარდაჭერის. ექსპერტები რამდენიმე მიმართულებას ასახელებენ, რომლებიც იქნება ოფიციალურ თბილისსა და ვაშინგტონ შორის საუბრის მთავარი თემები. ბატონი პომპეო ცდილობს საჩვენოს, რომ შეერთებული შტატები ჩართულია სამხრეთ კავკასიაში, აქვს ძალიან ძლიერი ურთიერთობები საქართველოსთან და რომ ის გააგრძელებს ამ პარტნიორობას მომავალშიც. ტრამპისა და ბაიდენის ადმინისტრაციებს შორის, იშვიათ მსგავსებებს შორისაა ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებთან კარგი ურთიერთობების ქონა, მაგალითად უკრაინასთან და საქართველოსთან და თქვენი ქვეყნის უსაფრთხოებისადმი მხარდაჭერა. ფიქრობ, რომ ბატონი პომპეო დაინტერესებული იქნება მისი ქართველი კოლეგებისგან მოისმინოს სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტისა და მომავალში ამ თვალსაზრისით ამერიკის ჩართულობის შესახებ. სასაუბრო თემებს შორის ფიქრობ, რომ იქნება საქართველოს ნატოში ინტეგრაცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია შეერთებული შტატებისთვის და საქართველოს მთავრობა გააგრძელებს ამ მიმართულებით ამერიკასთან და ნატოს წევრ სახელმწიფოებთან მუშაობას იმის მიუხედავად, თუ ინიშნება თეთრ სახლში. ამ ვიზიტის ფარგლებში ფიქრობ, რომ მოხდება თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების შესახებ გარკვეული სიგნალების გაშვებაც. ის ფაქტი, რომ საქართველოში ოპოზიცია ორი პარტიების წარმომადგენლებს შეუძლიათ ქუჩაში ღიად გამოხატონ პროტესტი, ეს მიანიშნებს დემოკრატიული გამოხატვის დონეზე ქვეყანაში, რაც საქართველოში საკმაოდ მაღალია. ძალიან ბევრი ადგილია მსოფლიოში, სადაც ოპოზიციურ ლიდერებს არ აქვთ უფლება მსგავსი პროტესტების გამოხატვის და უფრო მეტიც, ზოგიერთ ქვეყანაში მათ ქუჩაში გადაადგილებას კი არ შეუძლიათ თავისუფლად. ამასთან, რაც მნიშვნელოვანია, არის ის, რომ არჩევნები ჩატარდა, რომ ევროპელმა დამკვირვებლებმაც და თბილისში ამერიკის საელჩომ თქვეს, რომ არჩევნები იყო თავისუფალი და ასევე არსებობდა გარკვეული ბარიერები, თუმცა ბარიერები ყველა არჩევნებს აქვს, მაგალითად შეერთებულ შტატებში. საპრეზიდენტო არჩევნებიდან ორი კვირის შემდეგაც არ გვაქვს არჩევნების ფინალური სერტიფიცირება ჩატარებული. ჩვენ ვაშინგტონში იმედი გვაქვს, რომ საქართველო გახდება სპეციალური სტატუსის მქონე ქვეყანა ნატოსთვის, რაც თქვენი ქვეყნის ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში წევრობით დასრულდება. ეს დროს მოითხოვს და ჩვენ ვიცით, თუ ვინ არის ამის წინააღმდეგ, როგორც რეგიონში, ასევე ევროპაში. ჩვენ ეს კარგად ვიცით. დიდი სამუშაოს გაწევას მოითხოვს ამის შეცვლა, თუმცა ეს საბოლოოდ შეიცვლება. ამერიკის სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს ვიზიტის მისია საქართველოში წარმოადგენს საქართველოსადმი მხარდაჭერის გამოცხადება, იმ გზავნილის გაძლიერება, რომ ამერიკის შეერთებული შტატები დგას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის უკან. ეს გზავნილი ძალიან მნიშვნელოვანია ამ დროში, პირველ რიგში ნაგორო-ყარაბახში განვითარებული მოვლენებისა და რუსეთის სამშვიდობო ძალების რეგიონში განთავსების გამო. რუსეთის სამხედრო ძალები აქამდე არ ყოფილა განთავსებული აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. დღეს კი რუსეთის ძალები კავკასიის რეგიონის სამივე ქვეყანაში არიან წარმოდგენილები. მნიშვნელოვანია, რომ ამ ვიზიტისას საქართველომ წარადგინოს საკუთარი შეთავაზებები, მაგალითად თუ საქართველოს მთავრობა სურს ამერიკული ან ნატოს კოალიციური სამხედრო ბაზის საქართველოში განთავსება. ფიქრობ, მნიშვნელოვანია, რომ მსგავსი წინადადება წარედგინოს მაიკ პომპეოს. მე არ ველოდები ამერიკული ბაზების გახსნას საქართველოში იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ახლა სამხედროების გამოწვევა ავღანეთიდან და ერაყიდან გარდაუვალია თეთრი სახლის დატოვების პროცესში მყოფი ადმინისტრაციის მიერ და ეს მომდევნო ადმინისტრაცია
ინვესტიციის გადასაწყვეტი იქნება თუ როგორ მატერიალიზდება ეს იდეები. მომავალ პრეზიდენტ ბაიდენს ძალიან კარგად ესმის უსაფრთხოება რეგიონში და მეველი გაცილებით უფრო აქტიურ პოზიციონირებას კავკასიის რეგიონში. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია, რომ ამ მომენტში სახელმწიფო მდივნის საქართველოში ვიზიტისას შენარჩუნდეს ამერიკის ორპარტიული მხარდაჭერა საქართველოსთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამერიკის მომდევნო კონგრესისთვისაც, რადგან სენატმა საქართველოს მხარდამჭერი აქტის რატიფიცირება უნდა მოახდინოს. ამერიკის სახელმწიფო მდივნის ვიზიტის პარალელურად თბილისში ოპოზიცია აქციას მართავს მდუმარე პროტესტის მიზანი ყურადღების 31 ოქტომბრის არჩევნებსა და მის შემდგომ განვითარებულ მოვლენებზე მიყრობა. ნინო არღულიანი გვიერთდება აქციის დეტალებით პირდაპირ ეთერში. თამთა, ოპერიდან ფილარმონიის მიმართულებით მდუმარე აქცია ჯერჯერობით არ დაწყებულა. ერთგვარი სამზადისია ამ დროისთვის კვლავ რუსთაველის გამზირდა და სავარაუდოდ უკვე რამდენიმე წუთში დაიწყება აქცია. ორგანიზატორთა ერთი ნაწილი უკვე იმყოფება რუსთაველზე, რომლებიც ამბობენ, რომ დღევანდელ აქციას აქვს რამდენიმე მიზანი. პირველი, ორგანიზატორების განცხადებით, მათ სურთ გამოხატონ მადლიერება შეერთებული შტატების მიმართ და იმ პოლიტიკის მიმართ, რასაც ამერიკა საქართველოსთან დაკავშირებით ატარებს. და მეორე, ორგანიზატორები აცხადებენ, რომ მათთვის მნიშვნელოვანია მაიკ პომპეოს მიაწვდინონ ხმა, რომ 31 ოქტომბრის არჩევნების შედეგებს არ აღიარებენ. ოპოზიცია ამბობს იმასაც, რომ ეს აქცია იქნება მდუმარე, არ იქნება სიტყვით გამოსვლები. დაახლოებით პირველი საათისთვის კი ისინი გადაინაცვლებენ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. რამდენად გაიგებს პომპეო დღეს აქციის მონაწილეების ხმას და განცხადებებს, ეს წინასწარ რთულად სათქმელია, რადგან ტერიტორიაზე, სადაც აქცია იმართება, ამერიკის სახელმწიფო მდივანი ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში საერთოდ ვერ მოხვდება. თავი გზავნილი არის ის, რომ პროს ყოველსა ჩვენ მადლობას უცხადებ შეერთებულ შტატებს იმ ხარდაჭერისათვის, რომელსაც ის ამ წლების განმავლობაში უჩენს საქართველოს, და მადლობას უხდით სახელმწიფო მდივანს, იმიტომ რომ ახლა სახელმწიფო მდივნის ვიზიტი ორმაგად მნიშვნელოვანია, როდესაც რეგიონშიც ძალიან რთული ვითარებაა და ქვეყანაშიც პოლიტიკური კრიზისია შექმნილი, და მეორე, რა თქმა უნდა, მეორე გზავნილი იქნება ის, რომ ჩვენ გვინდა გავაგონოთ ჩვენი ხმა სახელმწიფო მდივანს იმ გაყალბებებთან დაკავშირებით, რომელიც ადგილი ქონდა 31 ოქტომბერს, როდესაც მიტაცებული იქნა ქართველი ხალხის ნება. მთელ მსოფლიოს, ისე როგორც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს, უგზავნით გზავნილს, რომ განსხვავებით ამ ხელისუფლებისგან, ჩვენ არ თავისუფლების მოყარე ერი, რომელიც არ შეეგუება, ხას უსვამ, არ შეეგუება არჩევნების გაყალბებას. აი ეს არის მთავარი გზავნილი, მეტი გზავნილი დღეს არ გვაქვს. ყველა ვინც თვლის, რომ გაყალბებულია და ყველა ვინც თვლის, რომ არჩევნები უნდა იყოს სამართლიანი, უნდა გამოვიდეს და თუნდაც სახთან გააპროტესტოს. ჩვენი მთავარი გზავნილი ისაა, რომ საქართველო არის და იქნება დემოკრატიული თავისუფალი სამყაროს წევრი ქვეყანა, და ის მოვლენები, რაც ქვეყანაში ვითარდა, განვითარდა არჩევნების შემდეგ, ძალიან მალე დასრულდება სამართლიანად, ხალხის ნების გამოხატვით. და ჩვენი ეს დღევანდელი დგომა არის გზავნილიც და დაპირებაც და პასუხისგებლობის აღება ჩვენი ქვეყნის ხვალინდელ დღეზე, და გვინდა სწორედ ეს მესიჯი წაიღოს ბატონმა პომპეომ შეერთებულ შტატებში. სტიკერებით, ბანერებით, პლაკატებით მდუმარე აქცია სავარაუდოდ უკვე რამდენიმე წუთში დაიწყება. აქციის ორგანიზატორების განცხადებით, ეს აქცია დღის პირველ ნახევარშივე დასრულდება პოლიტიკური განცხადებებისა და სიტყვით გამოსვლების გარეშე. ჩვენ ველოდებით ბუნებრივია აქციის დაწყებას და მაყურებელ შევახსენებ იმასაც, რომ საპროტესტო აქცია მას შემდეგ დაიგეგმა, რაც ცნობილი გახდა, რომ ამერიკის სახელმწიფო მდივნის დღის წესრიგში ოპოზიციასთან შეხვედრა ვერ მოხდა. მადლობა ოპოზიციის პროტესტის შესახებ, გვიყვებოდა ნინო არღულიანი. მაიკ პომპეოს ვიზიტი თბილისში გრძელდება, ჩვენ სხვა თემებს გაგაცნობთ. ახლა საქართველოში ბოლო დღეღამის განმავლობაში კორონავირუსით კიდევ 3453 ადამიანი დაინფიცირდა. სამწუხაროდ ვირუსს ემსხვერპლა 27 პაციენტი. გამოჯამრთელდა 2529, ეს არის COVID სტატისტიკა, რომელიც 11 საათისთვის განახლდა.
ხენგის ცერცვაზე შესაძლოა სამკურნალოდ კლინიკაში გადავიდეს. ეს იმაზეა დამოკიდებული, დამძიმდება თუ არა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ინფექციური საავადმყოფოს დირექტორს, რომელსაც COVID-19 გუშინ დაუდასტურდა, როგორც თავად ამბობს, 38 გრადუსამდე ტემპერატურა, ყველა ყელის ტკივილი და სისუსტე აღენიშნება. როგორც ქვეყნის მთავარ ინფექციონისტი განმარტავს, ამ ეტაპზე მხოლოდ ვიტამინებს, სიცხის დამწავებს და ბევრ სითხეს იღებს. მისთვის უცნობია ინფიცირების წყარო. თბილისის ინფექციურმა საავადმყოფომ გუშინ გავრცელა ინფორმაცია, რომ ვინაიდან თენგის ცერცვაზე აღენიშნება მსუბუქი სიმპტომები, შესაბამისად სტაციონარში ყოფნას არ საჭიროებს და ის სახლში მკურნალობს. ცნობისათვის ინფიცირებულია მისი მეუღლეც. შესაძლოა გააჩნია, როგორ წარმოიქმნება ის, როგორ სკუში დაგრეს უკვე თუ დამძიმდება. ტემპერატურის მეტადა ნაქს მაქსიმუმი 17 წარმოა, ხიალა ნაქს და შემოც უხედელი და ყელის პირი. ამირან გამყრელი ზეაცხადებს, რომ მისი თვით იზოლაციაში გადასვლის მიზეზი თენგის ცერცვაძესთან კონტაქტი არ არის. როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა ქრონიკას განუცხადა, მას გასულ დღეღამეში არაერთ ინფიცირებულთან ჰქონდა კონტაქტი. ამბობს, რომ ჯერჯერობით სიმპტომები არ აქვს. ამირან გამყრელიძე თვით იზოლაციაში გუშინ გადავიდა. საქართველოში პოლიტიკური მოთამაშეები ჩიხიდან უნდა გამოვიდნენ და მონაწილეობა მიიღონ ახალი პარლამენტის მუშაობაში, აცხადებენ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენლები. ასამბლეის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ პრესრელიზში აღნიშნულია, რომ COVID-19 პანდემიის შედეგად შექმნილი სერიოზული გამოწვევების მიუხედავად, 31 ოქტომბერს საქართველოს 2 მილიონამდე მოქალაქე მივიდა საარჩევნო უბნებზე, რათა მათი ხმები იყოს გაგონილი. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ამ მრჩეველთა ყველაზე მაღალი აქტივობა მეტყველებდა ამ არჩევნების მნიშვნელობაზე და ყველა ქართველის ძლიერ დემოკრატიულ ვალდებულებაზე, განაცხადა ეუთოს მოკლევადიანი სადამკვირვებლო მისიის სპეციალურმა კოორდინატორმა ელონა ჯებრეა ჰოჯამ. მახაზი გაუსვა საჩივრების განხილვის ინკლუზიური პროცესის მნიშვნელობას. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის სადამკვირვებლო დელეგაციის ხელმძღვანელმა ფინელმა პარლამენტარმა პაიაკაუმამ კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ 31 ოქტომბერს ჩატარებული არჩევნები იყო კონკურენტული და ზოგადი ფუნდამენტური თავისუფლებები იყო დაცული. მან მოუწოდა ჩართულ მხარეებს გადალახონ ამჟამინდელი პოლარიზაცია და იმუშაონ ერთად სტაბილური პოლიტიკური გარემოსთვის. და ჩვენ კვლავ მაიკ პომპეოს ვიზიტის თემას უნდა დაუბრუნდეთ. სულ რამდენიმე წუთის წინ პრეზიდენტის ადმინისტრაციამ გაავრცელა სალომე ზურაბიშვილის განცხადება. პრეზიდენტი შტატების სახელმწიფო მდივანთან მაიკ პომპეოსთან შეხვედრის შემდეგ ამბობს, რომ ოფიციალური ტურნეს ფარგლებში მდივნის ჩვენს ქვეყანაში ჩამოსვლა კიდევ ერთხელ ადასტურებს საქართველოს, კავკასიის და შავი ზღვის მნიშვნელობას ამერიკისთვის. ეს იყო შეხვედრა, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს, თუ რამდენად ახლოს ვართ ამერიკა და საქართველო, რამდენად მყარი არის ამერიკის მხარდაჭერა საქართველოსთვის, ამ რეგიონისთვის. მით უმეტეს დღეს, როცა ამ რეგიონში ცვლილებები მიმდინარეობს, ამერიკის დღევანდელი გადაწყვეტილება, რომ ჩამოსულიყო სახელმწიფო მდივანი საქართველოში, იმის მერე, რაც საფრანგეთში და ისრაელამდე, ანუ მისი ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი და მეორე ევროპაში ძალიან სერიოზული მოკავშირე, ამ რიგში რო ჩასვა საქართველო, ეს იმისი ნიშანი არის, რომ ამერიკა ჩვენს გვერდით დგას.
მე ამისთვის მადლობა გადავუხადე. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე, რომ ამ კოვიდის კრიზისის ფონზე ამერიკამ კიდევ ერთხელ განაახლა მისი მხარდაჭერა ეკონომიურად და სამომავლოდ იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ და მივიღოთ ის ვაქცინები, რომელიც დაგვჭირდება, როგორც კი გამოვა და ამის საშუალება მოგვეცემა. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ სტრატეგიულად ამერიკა ამ რეგიონში არის ჩვენი მხარდაჭერი და იცის, რომ საჭირო არის, რომ უფრო აქტიურად იყოს ჩართული ამ რეგიონში. მისი განცხადებები, რაც მოვისმინეთ დღეს ყარაბახის შესახებ და ჰუმანიტარული დახმარება, არის ნიშანი იმისი, რომ ამ სამშვიდობო პროცესში იქნება ჩართული ამერიკა და ეს გამეორა სახელმწიფო მდივანმა და ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მტკივნეული საკითხი, რაც არის ოკუპირებული ტერიტორიები, ამის მიმართ კიდევ ერთხელ გამყარა ამერიკამ თავისი პოზიცია, თავისი მხარდაჭერა ჩვენი სუვერენიტეტისთვის და ტერიტორიული მთლიანობისთვის და მზადყოფნა იმისთვის, რომ აქაც სამშვიდობო პროცესი, მოლაპარაკებები იყოს განახლებული და გაძლიერებული, რაც ჩვენთვის არის უაღრესად მნიშვნელოვანი. ეს ყველაფერი ნიშნავს, რომ იქნება მეტი ამერიკა საქართველოში, რეგიონში და საქართველო რჩება ამერიკის პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი და მყარი საყრდენი ამ რეგიონში და ამისთვის ძალიან მადლობელი ვართ. პოლიციამ ქობულეთში მომხდარი მკვლელობის ფაქტი გახსნა. დაკავებულია ერთი ადამიანი გამოძიების ინფორმაციით. ბრალდებულმა 14 ნოემბერს სოფელ ხალაში საკუთარ სახლში იარაღის გასროლით თანასოფლელი სასიკვდილო დაჭრა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. დანაშაული 7-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. სოფლიაში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვმა 35 მილიონ 900,000 გადააჭარბა. ვირუსმა იმსხვერპლა 1,346,000 მეტი ადამიანი, 29 მილიონამდე პაციენტი კი განიკურნა. კოვიდ ინფიცირებულთა რაოდენობით მსოფლიოში წამყვან პოზიციაზეა შეერთებული შტატები, მეორე ადგილზე ინდოეთია, მესამეზე კი ბრაზილია. ევროპაში ინფიცირების ყველაზე მაღალი დღიური მაჩვენებელი საფრანგეთში დასტურდება. კოვიდ ინფიცირებულთა რაოდენობით საფრანგეთმა რუსეთს გაუსწრო და მსოფლიოში მეოთხე ადგილზეა. როგორი ეპიდვითარება მეზობელ სახელმწიფოებში? სომხეთში გასული დღეღამის განმავლობაში კორონავირუსით გარდაცვალების 23 და ინფიცირების 984 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. აზერბაიჯანში COVID-19-მა ბოლო 24 საათში 20 ადამიანი იმსხვერპლა და ინფიცირების 2075 ახალი შემთხვევა აღირიცხა. თურქეთში ლეტალური შემთხვევების რიცხვი 103-ით, ინფიცირებულთა რაოდენობა კი 3819-ით გაიზარდა. მსოფლიოში მეხუთე ადგილს იკავებს რუსეთი, სადაც ყოველდღიურად 20,000-მდე ახალი შემთხვევა დასტურდება. ევროკომისიამ ევროპულ ფარმაცევტულ კომპანია Qvac-თან კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის შესასყიდად კონტრაქტი დაამტკიცა. შეთანხმება 225 მილიონი დოზის შეძენას ითვალისწინებს. დაგეგმილია კიდევ 180 მილიონი დოზის შესყიდვა მას შემდეგ, რაც ვაქცინაციის შედეგად პრეპარატის უსაფრთხოება და COVID-19-ის წინააღმდეგ ეფექტიანობა დაამტკიცდება. ეს ევროპული კომისიის უკვე მეხუთე კონტრაქტია. მანამდე კონტრაქტები AstraZeneca-სა და კიდევ სამ კომპანიასთან გაფორმდა. თურქეთის პარლამენტმა აზერბაიჯანში თურქი სამხედროების გაგზავნას მხარი დაუჭირა. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით პრეზიდენტ ერდოღანის მიერ ინიცირებული კანონპროექტი მილიმეჯლისმა დაამტკიცა. კანონპროექტის მიხედვით თურქი სამხედროები ერთი წლის განმავლობაში იმუშავებენ თურქეთ-რუსეთის ერთობლივი მონიტორინგის ცენტრში, რომელიც მთიან ყარაბახში განთავსდება. შეერთებული შტატები ავღანეთსა და ერაყში სამხედრო კონტინგენტს შეამცირებს. ამის შესახებ თავდაცვის მდივნის მოვალეობის შემსრულებელმა კრისტოფერ მილერმა სპეციალურ ბრიფინგზე განაცხადა. პრეზიდენტ ტრამპის განკარგულებით 15 იანვრისთვის ავღანეთსა და ერაყში სულ 5000-მდე მოსამსახურე დარჩება. ამჟამად ავღანეთში 4500 ამერიკელი სამხედროა დისლოცირებული, ერაყში კი 3000.
ბულგარეთმა ევროკავშირში ჩრდილოეთ მაკედონიის გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების დაწყებას ვეტო დაადო ვიცე-პრემიერ კრასიმირ კაჩანოვის განმარტებით. ამის მიზეზი ორ ქვეყანას შორის არსებული გადაუჭრელი ისტორიული დავა გახდა. როდესაც ჩრდილოეთ მაკედონია დავის მოგვარების ვალდებულებას აიღეს, ევროკავშირში მისი გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების დაწყებას დავეთანხმებით, აღნიშნა ბულგარეთის ვიცე-პრემიერმა. ევროკავშირის საბჭომ ალბანეთსა და ჩრდილოეთ მაკედონიასთან გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების დაწყების გადაწყვეტილება 24 მარტს მიიღო. Და ბოლო სპორტი. დღეს საქართველოს ფეხბურთელთა ეროვნული ნაკრები 2020 წლის ბოლო შეხვედრას დინამო არენაზე გამართავს. ქართველი ფეხბურთელები უეფას ერთა ლიგის 2021 წლის გათამაშების მეექვსე შეხვედრაში ესტონეთის ნაკრებს უმასპინძლებენ. საქართველოს ნაკრების მთავარი მწვრთნელის მოვალეობის შემსრულებელი რამაზ სვანაძეა. მატჩისთვის 27 ფეხბურთელი ემზადება. გუნდს დაუბრუნდნენ თორნიკე ოქრიაშვილი და გიორგი კვილითაია. ხუჭა კვარაცხელია და ლევან შენგელეკი ისევ კარანტინში არიან. სვანაძე 2019 წლიდან საქართველოს 19 წლამდელთა ნაკრებებს ხელმძღვანელობს და მისი გუნდი ევროპის ჩემპიონატის ელიტ რაუნდში გავიდა, თუმცა ეს ტურნირი პანდემიის გამო გაუქმდა. საქართველოს და ესტონეთის ნაკრებ გუნდებს შორის ერთა ლიგის ბოლო ტურის შეხვედრა დინამო არენაზე 21 საათზე დაიწყება. მთავარი ამოცანა ჩემი და ისევე ჩემი სტაფის ამ შემთხვევაში არის ის, რომ ის ფსიქოლოგიური ფონი, რაც შეიძლება მალე იმ მოკლე ვადაში, რომელიც ჩვენ გარჩენილი, რომ ამაღლდეს, განწყობა ამაღლდეს, ის ხალესი დაბრუნდეს, იმიტომ რომ მე ერწმუნეთ, რომ ფეხბურთელებზე მეტად არავის არ უნდა ის, რომ ჩვენ მოგვეგო ყველა თამაში. ჩემი მთავარი ამოცანა ამ შემთხვევაში არის ის, რომ მივიტანო გუნდთან, რომ წარსული ცხოვრება არაფერს გარს არ მოგვიტანს. ეს ყველაფერი იყო ჩავლილი თემა, ამიტომ ხოლო წინ უნდა გავიხედო. ხუთი წლის ნაშენები საქმე, რაც თითოეულმა ფეხბურთელმა, სამწვრთნელო შტაბმა, ფედერაციის ხელმძღვანელობამ ჩვენივე ხელით სამ დღეში, ასე ვქვათ, ჩამოვანგრიეთ. და დღეს ვიწყებთ ყველაფერს ფაქტიურად ნოლიდან, მაგრამ რეალურად ფეხბურთელის პროფესია ის არის, რომ გაუმკლავდეს ესეთ რთულ მდგომარეობას და გაუმკლავდეს, გამოვიდეს და დაამტკიცოს, რომ შეუძლია უფრო მეტი. ეს წუთია მთავრობის ადმინისტრაციამ გიორგი გახარიას და მაიკ პომპეოს შეხვედრის შესახებ ინფორმაცია გამოაქვეყნა. მე დეტალურად გაგაცნობთ ინფორმაციას და ტექსტს, რომელიც ადმინისტრაციამ გავრცელა. თქვენ ამ ქვეყნის ჭეშმარიტი მეგობარი ბრძანდებით. ჩვენ პირადად თქვენი და შეერთებული შტატების მადლობელი ვართ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის მხარდაჭერისთვის. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორობაა, რაც გაგვაჩნია. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა მაიკ პომპეოსთან შეხვედრისას განაცხადა. მთავრობის მეთაურმა ხაზი გაუსვა შტატების სტრატეგიულ პარტნიორობას და მდივანს გლობალური პანდემიის პერიოდში საქართველოში ვიზიტისთვის მადლობა გადაუხადა. ციტატა მისი განცხადებიდან, რა თქმა უნდა, მადლობას გიხდით შეერთებული შტატების მხარდაჭერისთვის ახალი კორონავირუსის დაძლევის საქმეში. კარგად მოგეხსენებათ, რომ ძალიან წარმატებული თანამშრომლობა გვაკავშირებს ლუგარის ლაბორატორიის სახით, რომელიც მეტად საყვანძო ასპექტია ახალ კორონავირუსთან ბრძოლის საქმეში. უპირველეს ყოვლისა, ხაზის მინდა გაუსვა, რომ ნამდვილად ვაფასებთ შეერთებული შტატების ხალხის და მთავრობის უწყვეტ მხარდაჭერას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტისადმი. კარგად იცით, რამდენად მნიშვნელოვანია ეს საკითხი ჩვენი ქვეყნისთვის, რომლის ტერიტორიები ოკუპირებულია, რადგან საოკუპაციო ძალები კვლავ არიან განთავსებული ჩვენს მიწაზე. ჩვენ ვიცით, რომ ეს სტრატეგიული პარტნიორობა უპირველეს ყოვლისა ეფუძნება ფასეულობებს, თავისუფლებას, დემოკრატიას და, რა თქმა უნდა, საერთო გეოსტრატეგიულ ინტერესებს რეგიონისთვის. ამ ძალიან მცვალებად დროში ბაცნობიერებთ, რომ ეს საკითხებია განსახილველი, ძალიან კარგი შესაძლებლობა გვეძლევა მნიშვნელოვანი საკითხების განსახილველად შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის თავდაცვის და უსაფრთხოების, ეკონომიკის და დემოკრატიის კონსოლიდაციის საკითხებზე. თანამშრომლობის გასაღმავებლად მინდა დაგარწმუნოთ, რომ ნამდვილად გრძნობთ, რომ ჩვენი თანამშრომლობის და პარტნიორობის გაძლიერების, ასევე ამ რეგიონში შეერთებული შტატების გაძლიერებული წარმომადგენლობის მომენტი დადგა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობას გიხდით ვიზიტისთვის. მიმართა გიორგი გახარია მაიკ პომპეოს. ეს არის ინფორმაცია, რომელსაც მთავრობის ადმინისტრაცია ავრცელებს. მე ვცლად გაგცნობთ ამ კომენტარებს, ვინაიდან ტექსტი სულ ეს წუთია გავრცელდა. ამავე რელიზში ასევე აღნიშნულია, რომ მთავრობის მეთაურს მასპინძლობისთვის მადლობა გადაუხადა მდივანმა მაიკ პომპეომ. ორი ქვეყნის მრავალწლიან მეგობრულ ურთიერთობებს გაუსვა ხაზი, აღნიშნულია ინფორმაციაში. ჩვენ შესანიშნავი მეგობრები ვართ უკვე 30 წელი, აცხადებს მაიკ პომპეო. სტრატეგიული პარტნიორობის ძირითადი მიმართულებები და ქვეყნებს შიგნით ქვეყნებს შორის არსებული მტკიცე თანამშრომლობის კიდევ უფრო მეტად გაღრმავების პერსპექტივები განახილეს მხარეებმა. მთავრობის მეთაურმა
ფორმა აღნიშნა შტატების უმნიშვნელოვანესი დახმარება პანდემიასთან გამკლავების პროცესში და სტრატეგიულ პარტნიორ სახელმწიფოს მადლობა გადაუხადა. ეს არის ამონარიდები იმ ტექსტიდან, რომელიც ადმინისტრაციამ გავრცელა პრემიერსა და მაიკ პომპეოს შორის შეხვედრის თაობაზე. შემძლია გარაცნოთ მაიკ პომპეოს კომენტარი, რომელიც მას შეხვედრაზე გააკეთა, ამასაც მთავრობის ადმინისტრაცია აუცილებს. ციტატა: ბატონო პრემიერ-მინისტრო, ძალიან მიხარია, რომ აქ ვიყოფები. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები იქნება განსახილველი და ყველა თქვენს მიერ ჩამოთვლილი ასპექტი შესაბამისად მოვინიშნოთ. მთელი მსოფლიო და მათ შორის საქართველო იმყოფება ჩინეთიდან მომდინარე ვირუსის გამოწვევის წინაშე. მას ერთად გაუმკლავდებით, ჩვენს ხალხს გაუფრთხილდებით და ეკონომიკას ავამუშავებთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ქვეყნის რეგიონისა და სოფლიოს კეთილდღეობისთვის. ჩვენ შესანიშნავი მეგობრები ვართ უკვე 30 წელია, მხარს გიჭერთ დემოკრატიულ საკითხებში და ერთად მუშაობთ ამ საკითხებზე, რომლებიც ჩვენი ქვეყნის ოკუპაციიდან მომდინარე ტკივილსა და სირთულეს უკავშირდება. ყველაფერს გავაკეთებთ მომავალშიც თქვენი ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესის მხარდასაჭერად, ინსტიტუტების გასაძლიერებლად, რაც მნიშვნელოვანია თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის და ყოველივე იმისთვის, რაც მომდინარეობს ჯანსაღი დისკუსიიდან და დემოკრატიიდან. მადლობას გიხდით მასპინძლობისთვის, ვაფასებამ შესაძლებლობას და მოხარული ვარ თქვენთან შეხვედრით, აღნიშნა მაიკ პომპეო. ეს არის მცირე კომენტარი განშიფრული, რომელიც მან უშუალოდ შეხვედრის დროს გააკეთა. და პრეზიდენტის ადმინისტრაციამაც მაიკ პომპეოსთან შეხვედრის შემდეგ გავრცელა სალომე ზურაბიშვილის კომენტარი, რომელიც შეგვიძლია კიდევ ერთხელ მოვისმინოთ. ეს იყო შეხვედრა, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს, თუ რამდენად ახლოს ვართ ამერიკა და საქართველო, რამდენად მყარი არის ამერიკის მხარდაჭერა საქართველოსთვის, ამ რეგიონისთვის. მით უმეტეს დღეს, როცა ამ რეგიონში ცვლილებები მიმდინარეობს, ამერიკის დღევანდელი გადაწყვეტილება, რომ ჩამოსულიყო სახელმწიფო მდივანი საქართველოში, იმის მერე, რაც საფრანგეთში და ისრაელამდე, ანუ მისი ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი და მეორე ევროპაში ძალიან სერიოზული მოკავშირე, ამ რიგში რო ჩასვა საქართველო, ეს იმისი ნიშანი არის, რომ ამერიკა ჩვენს გვერდით დგას. მე ამისთვის მადლობა გადაუხადე. ძალიან მნიშვნელოვანია არის ასევე, რომ ამ კოვიდის კრიზისის ფონზე ამერიკამ კიდევ ერთხელ განაახლა მისი მხარდაჭერა ეკონომიურად და სამომავლოდ, იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ და მიიღოთ ის ვაქცინები, რომელიც დაგვჭირდება, როგორც კი გამოვა და ამის საშუალება მოგეცემა. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ სტრატეგიულად ამერიკა ამ რეგიონში არის ჩვენი მხარდაჭერი და იცის, რომ საჭირო არის, რომ უფრო აქტიურად იყოს ჩართული ამ რეგიონში. მისი განცხადებები, რაც მოვისმინეთ დღეს ყარაბახის შესახებ და ჰუმანიტარული დახმარება, არის ნიშანი იმისი, რომ ამ სამშვიდობო პროცესში იქნება ჩართული ამერიკა და ეს გამეორა სახელმწიფო მდივანმა. და ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მტკივნეული საკითხი, რაც არის ოკუპირებული ტერიტორიები, ამის მიმართ კიდევ ერთხელ გამყარა ამერიკამ თავისი პოზიცია, თავისი მხარდაჭერა ჩვენი სუვერენიტეტისთვის და ტერიტორიული მთლიანობისთვის და მზადყოფნა იმისთვის, რომ აქაც სამშვიდობო პროცესი, მოლაპარაკებები იყოს განახლებული და გაძლიერებული, რაც ჩვენთვის არის უაღრესად მნიშვნელოვანი. ეს ყველაფერი ნიშნავს, რომ იქნება მეტი ამერიკა საქართველოში, რეგიონში, და საქართველო რჩება ამერიკის პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი და მყარი საყრდენი ამ რეგიონში, და ამისთვის ძალიან მადლობელი ვართ. მე ამიდგემ შედაბებით 12 საათამდე. დღეს ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსჯიზე. დროებით.